დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად კლდის უბნის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი გვეწვია სტუდიაში. დაგლოცეთ. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია განსაკუთრებით ამ ბოლო დღეებში მარხვის შესახებ, მაგრამ როდესაც სხვადასხვა სასულიერო პირები მობრძანდებიან ჩვენთან სტუდიაში, ისინი სხვა კუთხით გვახედებენ ამ საკითხისადმი. მამაო, ჩვენ ვიცით, რომ მარხვა ეს მხოლოდ გარეგნულად მარხვის დაცვა არ არის, მხოლოდ საკვარისი და მისი სხვა მნიშვნელობაც ძალიან დიდია, განსაკუთრებით მისი სულიერი მნიშვნელობა. აი, როგორ უნდა ვიქცეოდეთ მორწმუნეები აი დიდ მარხვის პერიოდში და რამდენად დიდია მისი სულიერი მნიშვნელობა? დიახ, რა თქმა უნდა, გაცილებით მნიშვნელოვანია მარხვის სულიერი მხარე, ვიდრე ფიზიკური მხარე. თუ შეიძლება ასე ითქვას. პირადად მე მიმაჩნია, რომ სულიერი კუთხით იდეალურ მარხვას ვერ შევძლებთ და ნელ-ნელა უნდა მივახლოვდეთ, კერძოდ რაც გულისხმობ, რომ რაც შეიძლება 20-30 წელი იმარხულო, ხანძლიანი მარხვები დაიცვა, მაგრამ კიდევ მეორე იდეალურისგან შორს იყო და აი თანდათან ისწავლო გაკონტროლება საკუთარი თავის. კერძოდ რაც გულისხმობ, რომ ვფიქრობ, რომ ადამიანი აი ამ მარხვაში, ხანძლიანი მარხვას გულისხმობ, რაღაცით უნდა წარემატოს, თუნდაც ერთი კომპონენტი უნდა გამოყოს. კერძოდ შეიძლება ვთქვათ, თქვენ ახს არ გულისხმობ, მაგრამ ტელევიზორს ნაკლებად უყურებს. აი, როდესაც მრისხანება შეიპყრობს და სამწუხაროდ ჩვენ მრისხანეები ვართ და გარეთ თუ ოჯახში შეიძლება გარეგნულად არ გამოხატათ, მაგრამ შინაგანად მაინც ბობოქრობს ხოლმე ჩვენი, ასე ვთქვათ, სული. აი ამ შემთხვევაში უნდა შეეცადო უფრო მეტად აკონტროლო საკუთარი თავი, არ მისცემ ნებას გახელების საშუალება, ნაკლებად განიკითხო სხვა. მე მგონია, რომ როდესაც უფალთან ცოცხალი ურთიერთობა გაქვს, ყოველ მარხვაში ინტუიტურად რაღაცნაირად გრძნობ, რითი უნდა წარემატო. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი მომენტი და ერთ მხარეს მინდა გაუსვა ხაზი. თქვენ სწორედ აღნიშნეს, რომ შეიძლება ბევრჯერ ყოფილა ამ სტუდიაში საუბარი მარხვაზე, მაგრამ ყველა მოძღვარს თავისი გამოყოფილი მხარეები აქვს დროის ამ მონაკვეთთან დაკავშირებით. წმინდა მამები ერთ საინტერესო კანონზომიერებას უსვამენ ხაზს, რომ მარხვა ყველაფერთან ერთად რა არის? ადამიანს შეიძლება გაუჭირდეს მთელი წლის განმავლობაში საკუთარი თავის გაკონტროლება, რა თქმა უნდა, სულ უნდა აკონტროლოს, ამიტომაც გამოუყვეს გარკვეული პერიოდი, როდესაც განსაკუთრებით უნდა იყვანოს საკუთარი თავი ხელში. და ეს ფსიქოლოგიურად უადვილებს კაცს ამას. აი, ფსიქოლოგიური კუთხით არის ესეთი კანონზომიერება, რომ ცით რო უთხრა ადამიანს, რომ მთელი ცხოვრება ვთქვათ ღვინოს ვერ დალევს, შეიძლება გაუჭირდეს. ერთი თვე რო შემოუსაზღრო, ფსიქოლოგიურად ამას ადვილად გადაიტანს და ერთი თვის შემდეგ შეიძლება უკვე მოემზადოს, რომ მთელი ცხოვრება აღარ დალევს. და აი, მარხვასაც ახასიათებს ეს მომენტი, ცით. აი, როდესაც მარხვის განმავლობაში ვთქვათ ორი თვე აკონტროლებს საკუთარ თავს, არა, მერე თუნდაც მარხვის დამთავრების შემდეგ არის გარკვეული მოდუნების მოშვების პერიოდი, მაგრამ წლების განმავლობაში უკვე მარხვის განწყობა, თუ სწორად ვითარდება ადამიანი ქრისტიანულად, გადადის არასამარხო პერიოდშიაც, მაგრამ აი ეს შემოსაზღვრა დროის, სადაც განსაკუთრებით აკონტროლებს ადამიანი საკუთარ თავს, შველის, რომ უკვე
სტაბილური გახდეს ამ მიმართულებით. თუმცა ამაო ალბათ არ ნიშნავს ეს იმას, რომ დაუშვათ თუ მარხვის პერიოდში ადამიანის თილობს ყოველ შემთხვევაში მცდელობა მაინც აქვს, რომ თავი გააკონტროლოს რაღაც ის ნებები თუ ის ხასიათი, რომელიც არ ამარხვაში ჰქონდა მოტოკოს, შემდგომ მარხვის მერე დაუშვათ ეს რაღაცა პერიოდია მარხვა, რომ მოდი ხამას დავიცა, ვალს მოგხდე და მერე ისე ვიქნები. ან ისევე როგორც ბევრი მოძრის გამხსნელია, რომ დაუშვათ მარხვაში ადლობა ღმერთს ივსება ტაძრები, აღსარებელი, მაზერებელი, მარხვა გადის და თხელდება და ეხუმრობით რაღაც მარხვის მრევლს ეძახი. ხო, ესეც არ ნიშნავს ბუნებრივია. გეთახმებით, რა თქმა უნდა, ესეც არ ნიშნავს პირიქით. როგორ გითხრათ, ისეთ მარხვის შემდეგ არის ხომ ეს მოდუნების პერიოდი, რომელიც ადღაც ყველას ემართება, მე ესე ვიტყოდი. და ადამიანები ვართ, ხა სხვა რო გამოგითხოთ, შეიძლება იგი მომენტი ჩვენ შევამჩნიოთ საკუთარ თავში ეს. დიდ მომებსაც, ასე ვთქვათ, მოზდით ხოლმე. მე მახსენდება мама პაპა ისე ათონელის ცხოვრება. ის ერთი პერიოდი სინას თაზე მოღვაწეობდა და წყლის ნაკლებობას განიცდიდა და როგორც თვითონ ყובה აი თავისი სენაკიდან სადაც წყალი მოდიოდა და რა მოდიოდა მოწვეთავდა საკმარისად დიდი მანძილი იყო 1-2 საათი ჭირდებოდა და როგორც ის ამბობს აი რომ მივდიოდიო წყლის ასავსებათო სულოცულობდიო გულში ვადიდებდიო უფალსო მერე მივიდოდიო იქაც ველოდებოდიო სამამისებო და მოვდიოდიო სუფლის სამყაროში ვიყავი ჩანთქულიო და მერე გადავედიო ივერონის მონასტერთანო ივერონის მონასტერში ათონის თაზე და იქო წყალი უხვად იყო და ერთხელ მთელი დღის განმავლობაში დავიჭირეო რომ ერთხელ არ თქვი უფლის სადიდებელი ანუ მაყოფილება მოადუნა ადამიანი ამ მომენტს აუცილებლად შეამჩნევს საკუთარ თავში მაგრამ როდესაც აი სულიერი კუთხით უკვე ვითარდები აი ამაზე მინდა რაღაცნაირად გამომახვილო ყურადღება ბუნებრივად უკვე უფრო აი მარხვის შემდგომაც უფრო მობილიზები ხდები ცით მე პირადად ახლა ცოტა ესე იუმორითაც ვამბობ რომ აი მარხვის შემდგომაც პირველი დღეები მაინც ვეძებ ხოლმე სამარხო საჭმას როდესაც უფრაზე ხდები და ნაკლებად ვეტანები. ნუ აქ ბევრი მიზეზია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც განწყობა თითქოს მიმარჩუნდება. ასე რომ ეს სულიერი კუთხით განვითარება იმასაც გულისხმობს, რომ მოდუნების მომენტი უფრო ნაკლებად შემოდის და უფრო ინარჩუნებს სამარხულ განწყობას. მამა და თქვენ ახსენეთ აი მამა პაისი და დაუშვათ ლოცვა და სადიდებელი. ამაზეც არაერთხელ გამოხვილებია ყურადღება ჩვენ და აი მამაზურობით უკვე მე რამდენი რეალოც შესახებ საუბრობს. ლოცვა ფუნებრივია წლის ნებისმიერ დროს აუცილებელია, მაგრამ განსაკუთრებით მარხვაში ეს რამდენად აუცილებელი იარაღია შეიძლება ასე ითქვას სულისთვისაც და მარხვის უფრო სწორად და უფრო შედეგიანად დაცვისთვის რამდენად ეხმარება ადამიანს, რამდენად ჭირდება უფრო გაძლიერებული, უფრო გააქტიურებული ლოცვა. დიახ, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით დიდ მარხვის ერთ-ერთი ატრიბუტი, რომელიც უნდა გაძლიერდეს არის ესე ვიტყოდი ლოცვა. აი დიდ მარხვის აი ხა რომ დადგა პირველი ბოლოკვირა მაინც არის ხოლმე განსაკუთრებული ცით. აი თითქოს ატმოსფერო იჟღინთება რაღაცა ჩვენთვის გამოუთქმელი დაძაბულობა იგრძნობა და აი პირველ ბოლოკვირას დისკომფორტია თუ უბრალოდ თქვათ ეკლესიაში არ მიხვალ ან ლოცვას რაღაცა კუთხით არ გააძლიერებს. შინაგანად ხვდები რომ ეს უკვე რაღაც სხვა პერიოდია და მე ესე ვიტყოდი რომ მარხვას რა თქმა უნდა უხდება აი ამ კუთხით ლოცვის გააძლიერება და შინაგანად გრძნობ რომ ეს აუცილებელი ატრიბუტია რომ უფრო სრულფასონად გავატაროთ ეს მონაკვეთი мама მე ჩვენ ყובהზეც გავამახვილეთ ყურადღება და საერთოდ ადამიანები განსაკუთრებით მნიშვნელობას ანიჭებენ ხოლმე თუ რას როგორ გამოიყვებებიან მარხვის პერიოდში და ცდილობენ რომ არ დაარღვიონ თქვათ არ შეურიონ არასამარხო საკვები მაგრამ არსებობენ ადამიანები რომელთაც აქვთ ჯანმრთელობის პრობლემა ან სხვა რაიმე სახის პრობლემა და არ შეუძლიათ თქვათ მძიმედ შეინახონ მარხვა აი რომ დავამშვიდოთ ესეთი ადამიანები რამდენად აუცილებელია რომ ამ პირობებშიც მათ დაიცვან მარხვის ყველა ნიუანსი თქო. ვიცით რა, მე ესეთ ადამიანებს ვეუბნები რაღაცნაირად დაამშვიდო. ფიზიკური მარხვა როგორ გითხრათ, აფერი არ არის სულიერთა შედარებით. გაცილებით მნიშვნელოვანი აკონტროლებდეს საკუთარ თავს და ჯანმრთელობას. რა თქმა უნდა, და ჯანმრთელობას უფლისთვის რა არის, ეხლა უფრო მეტ ასე ვთქვათ, მადლს მოვიხვეჭ, როდესაც იქ ნაკლებად გამოდიხარ წყობიდან, ნაკლებად განეკითხავ, ნაკლებად ხარ სანახაობრივ
მხარეში ჩართული ამ პერიოდში, აი ზოგჯერ მეც ცით შემიმჩნევია რომ სამარხო პერიოდია და თქვა სუფრაზე მომხდარო და მინდა რომ რაღაცნაირად გავხალისდე. ადამიანურად რაღაცნაირად გამიტვირთო, მაგრამ აშკარად მიგზნია რომ არ გამომდის, იმიტომ რომ უფლის დაშვება არ არის, იმიტომ რომ მარხო არის უფრო სხვა პერიოდი. მე ესე ვიტყოდი. ბევრჯერ შემინიშნავს ეს ნიუანსი. ასე რომ იცით რა არის, მე ესე მგონია რომ მაინც მრევლთან ურთიერთობა გარკვეული კუთხით არის ხელოვნება. შენ შეიძლება უთხრა რომ არ მოგეთხოვება მარხვა, იმიტომ რომ ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, მაგრამ შეიძლება დაამატო სიტყვები, რაც გითხარით, იცით რომ სულიერთან შედარებით ფიზიკური მარხვა დიდს არაფერს არ წარმოადგენს. აი როდესაც ამ სიტყვებს ამატებ, მე ფიქრობ რომ ეს უფრო დამამშვიდებლად მოქმედებს მასზე და რაღაცნაირად უხსნის იმ კომპლექსს რომ არ მარხულობს და ეს ასე ვთქვათ რაღაცნაირად ხო არ იწვევს მისი სულიერ ცხოვრების დეგრადირებას. ეს ბუნებრივი ამის საჭირო მოძღვარი და მოძღვრის კურთხევა და აი ნინო მახსენემ ძმე მარხვა. ეს არის დიდ მარხვა. ესე წოდებული ხო სხვადასხვა მარხვა, ოთხი მარხვა ვიცი წელიწადის განმავლობაში დიდი ყველაზე გრძელი მარხვა და მეტნაკლებად ყველაზე ძიმეც, მაგრამ აი ძიმე მარხვა რასაც გულისხმობს თავის არში ხო? ჩვენ ვიცით ბერები, ვიცით დაუშვათ წმინდა მამები რომელიც წალზე პური ზოგი არიღებდა საკვებს. აი ერში დაუშვათ რამდენად სავალდებულო ძიმე დაცო ჩვენ ისე ბუნებრივია გულისხმობს საკვების მომენტს, იმიტომ რომ თქვენ ისაუბრებთ რომ სულიერია გაცილებით მნიშვნელოვანი და რამდენად შეიძლება რომ დავუშვათ ადამიანს რომელსაც ურს მარხვის დაწყება ესე თავის მომენტებს მე ვიქნები წყალზე და პური. აი ამაზეც რომ ვისაუბროთ ამო როგორ ხდება ეს დავუშვათ ხო, აი როგორ უნდა დაიცვას მარხვა და რამდენად აუცილებელია შეთანხმება მოძღვართან თუ როგორ თუ სურს რომ რამე მეტი ღვაწლი იტვირთოთ ასე ვთქვით ამ პირიქით შემსუბუქებაა საჭირო. კი ბატონო, საერთოდ მაინც მოკლედ შევეხები აი მარხვის სახეობები. არის ძიმე მარხვა, რომელიც გულისხმობს აი პური და წყალი. ეს ადრე გავრცელებული ტრადიციის მიხედვით და ეხლაც აი დიდ მარხვის ხვა რო იწყება პირველ ორ დღეს და ნების შვიდეულის პარასკევს არის მიღებული. გალთათ 12 ივლისს რომ თავდება ასე ვთქვათ რო იწყება მოციქულების მარხვა იმ პერიოდში არის ერთი დღე გამოყოფილი. არის მარხვა რომელიც გულისხმობს რას იცით რომ არიღებენ იმ საკვებს რომელიც ცეცხლზე მზადდება. არის მარხვა რომელიც გულისხმობს უზეთო. აი პირველი კვირა ეს მაინც გამორჩეულია ხოლმე ასევე 11 სექტემბერს ნათლისმომთავრის კვირა. დიახ და 4 შაბათი პარასკევი მარხვაში. არის ზეთიანი, ანუ სახეობები არის სხვა. თუმცა ეს რამდენად სავალდებულო, მამა, რომ რამდენად აუცილებელი რომ ყველა მასე დაიცვას. დიახ, რა თქმა უნდა, სავალდებულო არ არის. ამიტომ ჩვენ მოძღვრები ეუბნებით, რომ თუ შეგიძლია დაიცავი უზეთო მარხვა პირველი კვირა, მაგრამ ეს არ არის აუცილებელი. იმიტომ რომ ბუდიში ხდება ყოფილი შემთხვევები, რომ აი შეიძლება ესე რომ დამწყებს ემოციებად, რომ აი უნდა კარგია ბუნებრივი ამის სურვილი, მაგრამ ფიზიკურად მას არ შეუძლია და მე შეიძლება ფართ დაბკოლდეს რაღაც განსაცდელს ჩავარდეს, იმიტომ რომ ბოროტი უფრო ებძვის და საერთოდ ვეღარ დაიწვას, იმიტომ რომ აიღებს თავის თავს წვირს, იწყებს წყალზე და პურზე ყოფნას და ნუ მე შეიძლება ფიზიკურადაც დაუძლდეს და საერთოდ ვეღარ დაიწვას. დია გეთახმები, საერთოდ იცით აი გადამლაშებას ყოველთვის ცუდი შედეგი მოაქვს. თქვა აი მე მინახავს ადამიანები თქვა აი ლოცვითი გადამლაშების კუთხე, რომ არის საერთოდ ლოცვა შეშვებია. დია ამიტომაც როდესაც ზედმეც იღებს საკუთარ თავზე იქ საწინააღმდეგო შედეგი მოდის ადრე თუ გვიან. ამიტომაც იცით ჩემი შეხედულება არის ესეთი რომ აი რო ვთქვი რომ მარხვა იდეალურ ვარიანტს იდეალურად როდესაც ვერ დავიცავ ჩვენ მარხვას მაინც ნენელა უახლოვდება ადამიანს და ეს გარკვეული კუთხით მე მგონია რომ ფიზიკურ მარხვასაც მოიცავს. თვალსაზრისით თქვა 10-15 წელი დაიცავი ეს ხანძლივი მარხვები არა. შეიძლება 15 წლის შემდეგ უკვე რაღაცნაირად გაჩნდეს შენში ეს აზრი რომ მოდი აბა შევეცდები ხა პურზე და წყალზე ვიყო. დიახ, თუ ამდენ ბაზისი თუ გაქვს ამ ბაზისი თუ გაქვს, ანუ შინაგანად იცით რაღაცნაირად ინტუიტურად გრძნობ რომ შეიძლება ეს თამასა ბაზისი უნდა გადახდეს სულიერი უნდა აწიოს ამოთ. მაგრამ ეს აუცილებლად ხდება მოძღვართან შეთანხმებით. მიდიხარდა ეუბნებით, მამო, რაღაცნაირად მინდა რომ აი ეს გავაკეთო. თუ მოძღვარი უკვე დიდი ხანია, ასე ვთქვათ, ურთიერთობს მრევლის ამ წევრთან, არა, უკვე თვითონ ატყობს რომ ისი სულიერ მდგომარეობა იცის. ისი სულიერ მდგომარეობა და რაღაც მომენტში შეიძლება უთხრა, იცი რა, მოდი ვცადოთ.
ის კი არო აუცილებლად გააკეთო, ცადო თუ შეიძლება გააკეთე. თუ ახლა ადამიანი ხიბლისკენ არ მიდის, ახლა ყველა ეს კუთხით ხიბლში ვართ, მაგრამ არის განსაკუთრებული მდგომარეობები. ასე რომ მე ესე ვიტყოდი, რომ აქ შინაგან მახმანმაც უნდა გიკარნახოს. აქ პერიოდი უნდა გავიდეს, ასე ვთქვა, სამრევლო მოღვაწეობის და მოძღვართან შეთანხმებით შეიძლება რომ უკვე რაღაცნაირად ახალ სიმაღლეებს შევდი. და ზანით. მამა, აი 2-2 წუთი რჩება არც კი და მე მინდა გკითხოთ ასეთი რამ, ჩვენ ვიცით რომ მარხვის პერიოდში ჩვენი ქმედება, ყოველდღიური ცხოვრება არის განსხვავებული, მაგრამ რამდენად სწორია, როდესაც ძალიან განსხვავებული ხდება. ანუ ჩვენ არასამარხო პერიოდში ვართ აბსოლუტურად სხვანაირები და შევუდგებით მარხვას და ხდებით აი უკიდურესად აი მედლის მეორე მხარესავით, ანუ აბსოლუტურად სხვა ადამიანები, თუნდაც ცხოვრების წესით და ასე შემდეგ. აი ეს რამდენად სწორია? რამდენად უნდა გავატაროთ თუნდაც რაღაც საკითხებში, რამდენად უნდა ვიცავდეთ მარხვას აი ამ გადასახედიდან, როცა არ არის მარხვა? საქციელის კუთხით რა. რა თქმა უნდა, მკვეთრი ცვლილებები არ შეიძლება, მე მახსენდა ერთი სასულიერო სემინარიის სტუდენტის მონათხრობი, რომ ესეთი იუმორით გამორჩეული მხიარული ადამიანი იყო და აი კითხა, წამოიგი, აი ის წაიკითხა, რომ მამები უკეთ მდგომარეობაში იყვნენ და მახსოვს მეუბნება რომ ჩავედიო ჩემ თანატოლებთან დავდექიო და დავდუმდიო. მაშინ როდესაც რაღაცას გავიხუმრებდი, რაღაცას მომყვებოდიო, ერთ ნახევარ საათი ისე გავატარებდი და რამდენიმე დღე ესე ვიქცეოდი. ისე დამამძიმეო, რომ მივხვდი რომ ეს იყო ჩემი არაბუნებრივი მდგომარეობა, ასე რომ აი მდგომარეობისთვისაც უნდა მომწიფდე. და როდესაც ერთ-ერთ კვეთს სახელწულებას აქვს ადგილი, ეს თერიგ შემთხვევაში ხშირად ალბათ არის ხელოვნური ციკლი. ზედმეტი ღვაწლის აღება და ესეც მე აი ლოცვის არ იყო გადამეტებული ბუმერანგივით უბრუნდება ადამიანს. ხო, ამაზე აღმოჩნდა გარეგანი არ არის აუცილებელი, შინაგანია. აიცა მამო, ბუნებრივია თავში თქვით რომ ჩვენ მარხვაზე ერთხელ გვისაუბრე, განსაკუთრებით აი მარხვის პერიოდში ვარ და ერთგადაცემაში რთული ამ თემის ამოწურა, მაგრამ მაინც ალბათ ძირითადად არ შეიძლება არ გამოხოთ ყურადღება, რაც სადაც ბუნებრივია ყველა საუბრობს, ყველა წმინდა მამაც მარხვაში განსაკუთრებით რაც არის აუცილებელი და საჭირო, ეს არის სინანული, განსათვითაცუდოთა და ზიარება და აღსარება, ხო? აი ამაზეც როგორც მოძღვრება რომ დავუშვათ დააფიქსიროთ თქვენი აზრი და როგორ უნდა ხდებოდეს ეს, რამდენად საჭირო, რამდენად აუცილებელი. რა თქმა უნდა, სინანული ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამწუხაროდ სინანული ესე უცებ არ მოდის. შეიძლება ჩვენ აღსარებას ვამბობთ და გული მშრალია და ხებულზე ჯიხს ვერ დაიტყავარ და ხელოვნურად ამას ვერ გამოიწვა. ასე რომ ესეც უფლისწყალობაა, მე ესე ვიტყოდი, როცა ადამიანი სწორად ვითარდება, აი ამ შემთხვევაში უფალი მოგვრის მას ადრე თუ გვიან სინანულის შესაბამის განცდას, მაგრამ შეიძლება ეს წლები გრძელდება და წლები ველოდებით ამას და ზოგჯერ აწლეულებს, მე ესე ვიტყოდი. რეალობა ეს არის ჩვენი, ასე ვთქვათ, სულიერი. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს სინანულის მომენტი, ლოცვა რაც აღვნიშნეთ, ანუ მაგრამ საინტერესო დეტალია იცით, რომ დასაწყისში შეიძლება ამ კომპონენტებს არც გამოყოფდეთ. მე მახსოვს მარხვას რო ვიწყებდი, ეს 90-იანი წლები იყო. ჯერ მარტო გარეგნულ მარხვაზე ამახვილებდი ყურადღებას. სულიერზე წარმოდგენაც არ ქონდა. ისლები ძიმე იყო, მაგრამ ეს ხული კარგი იყო. ეხლა მიხვალ მოძღვართან და უცებ ყველაფერს გაიგებდა. მაშინ აი ესე თანდათანობით ასე ვთქვათ, ვეჩვეოდით ხოლმე მარხვას და მახსოვს რომ ვიწყებდი ამ ფიზიკურ მარხვას, თვეში მარტო 1-4 შაბათი პარასკევი მარხულობდი. წარმოიდგინეთ თქვენ, თითქოს აი უფალი ესე მაჩვევდა. მერე ყველა 4 შაბათი პარასკევი, მერე კარგი კარგახნის შემდეგ უკვე დავიწყე ხანძლივი მარხვების ასე ვთქვათ დაცვა და აი გვიან გავიგე რა არის სულიერი მარხვა. მაგრამ აი ეს გაჯანჯლებულად რომ მივდიოდი, თითქოს უფრო მეც ჩავწუდე. გაიწვრთნენი ჯერ. გავიწვრთნენი, გაიგეთ რა შეიძლება. აი მამა დავით, ჩვენ ამ პერიოდში ვკითხულობთ წინა მეფრემასურის ლოცვებს, სადაც არის მომენტები, განსთაი, თვითაცოდვა და ერთია, როცა დაუშვათ ადამიანს ცოდავს და იცით რომ ცოდვა ეს. მაგრამ მეორეა განსთან ცოდვის, ხო, რაც ესოდან მნიშვნელოვანია და სამწუხაროდ შემთხვევაში არ გვაქვს, იმიტომ რომ ბუნებრივი არ არის საკმარის ის რომ ვიცი ჩავედი და ცოდვა თუ სახსერებავში რომ ცოდე. მაგრამ რამდენად განიცდი შენ ამ ცოდვას, რამდენად გაწუხებს ეს ცოდვა, ხო? დიახ, ეს კიდევ აი რაც გითხარით, აი სინანული.
ეს კიდევ სხვა კატეგორიაა რომ შემოვიდეს. სამწუხაროდ ისე ხდება რომ ესე ბევრი ცოდვა არიცით რომელიც ვიცით რომ თეორიულად ცოდვა, მაგრამ მაინც ვახორციელებ სანამ უფლის სასჯელს არ შევიგრძნობ და შესაბამისი სინარული რომ არის უფალისორეთ ამას უშვებს ისიც რომ გჯის გვეშინია, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს თეორიულად ვიცით, მაგრამ მაინც არ წორდებით. ასე რომ ესეც მიუთითებს, აი რამდენად კიდევ მეორებ შორსავართ საკუთარი ცოდვების განცდისგან. და მე ესე ვიტყოდი რომ მარხვა რა თქმა უნდა ხელს უწყობს, მაგრამ აი რაც ვთქვი, ამასაც წლები ჭირდება, ამასაც ორი სულიერი განვითარება ჭირდება და ესეც წყალობაა უფლის, როგორც აი სიყვარული. წმინდა მამები ამბობენ ეს რომ უმაღლესი საფეხური, როცა სწორად ვითარდები და ბრალო შენ სულიერ ნაკლოვანებას ასწორებ, იქ მრისხანება იქნება სასარგებლოდ და ასე და ასე შემდეგ, უფალი გაჭირდოებს სიყვარულის უნარით, მაგრამ ამისთვის საჭიროა დიდი გზა გაიარო. მე ვფიქრობ, რომ ესეც ესეა, ეცეც საკუთარი ცოდვები შევიგრძნოთ და შესაბამისი განწყობა გქონდეთ, ეს ძალიან რთულია. ძალიან დიდი მადლობა, мама, მივიღეთ, მე მგონი, კარგი რჩევები. და საინტერესო საუბრისთვის მადლობას მოგახსენებთ. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებთ კლდის უბნის წმინდა ნიკოლოზის სახელობის, წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი დავით ციცქიშვილი გვესაუბრებოდა მარხვის სულიერი მნიშვნელობის შესახებ პირდაპირ ეთერში. 9 საათი მომახლოვდა.